მოგესალმებით, ეთერშია გურიის ახალი ამბები. სტუდიაში თქვენთვის ნინოვა შალომიძე მუშაობს. უკრაინა-რუსეთის ომიდან 21 დღე გავიდა. უკრაინის გენშტაბის ცნობით, ამ ეტაპისთვის ომში ჩაბმული რუსული არმიის 40% განადგურებულია. გრძელდება სანქციები რუსეთის მიმართულებით. Გუშინ მთელი ღამე უკრაინის დიდ ქალაქებში იყო განგაში. აფეთქებები ისმოდა კიევში და ხარკოვში. ოდესის ოლქსა და მარიოპოლს ოკუპანტები ბომბავდნენ ზღვიდან. მაგრამ ოკუპანტებმა კვლავ ვერ წაიწიეს წინ. Ზელენსკი პოლონეთის, ჩეხეთისა და სლოვენიის პრემიერ-მინისტრებს შეხვდა. ევროკავშირმა სანქციების ახალი პაკეტი ამოქმედა. იქ მოხვდნენ ოლიგარქები, პროპაგანდისტები და მსხვილი სამხედრო ენერგეტიკული კომპანიები. გაეროს მონაცემებით უკრაინაში მშვიდობიანი მოსახლეობიდან სულ მცირე 691 დაიღუპა და 1143 დაიჭრა. ორგანიზაციაში აცხადებენ, რომ ეს მხოლოდ დოკუმენტირებული მსხვერპლია. უკრაინული მხარე კი 5-ჯერ მეტ ციფრს ასახელებს. იაპონიამ 300-ზე მეტი პროდუქტისა და ტექნიკის შეტანა აკრძალა რუსეთში. უკრაინის აღდგენას 565 მილიარდი დოლარი დაჭირდება. უკრაინაში ლიკვიდირებულია რუსი გენერალ-მაიორი ოლეგ მიტაევი. რუსეთმა ჯო ბაიდენს სანქციები დაუწესა. რაც შეეხება უკრაინის გენშტაბის ცნობებს, ასეთია. უკრაინის გენშტაბის ცნობით, ქვეყანაში შესული რუსული არმიის 40% განადგურებულია. უკრაინამ მნიშვნელოვანი დარტყმები მიაყენა ოკუპანტების ჯგუფებს ოკუპირებულ ტერიტორიებზე და ზოგან კონტრშეტევაზეც გადავიდა. გუშინ სამხედროებმა 3 თვითფრინავი, მათგან 2 Su-34 გაანადგურეს. გარდა ამისა ჩამოაგდეს 1 ვერტმფრენი, 3 უპილოტო საფრენი აპარატი და 2 ფრთიანი რაკეტა. საოკუპაციო ჯარები აგრძელებენ უკრაინის ქალაქების ინფრასტრუქტურისა და მჭიდროდ დასახლებულ რაიონებზე სარაკეტო იერიშებს და დაბომბებს. რუსებს აქვთ მნიშვნელოვანი დანაკარგები და გარკვეული მიმართულებით უკან დაიხიეს. ოკუპანტების ძირითადი ძალისხმევა მიმართულია ადრე ოკუპირებულ ტერიტორიების საზღვრების გამაგრებასა და დაცვაზე. გურულები უკრაინელების მხარდასაჭერად და ალტინფოს წინააღმდეგ აქტიურად გამოდიან. პროტესტ და მხარდაჭერას ყველა ასაკისა თუ პროფესიის ადამიანი უერთდება. სამი კვირა შესრულდა, რაც რუსეთი ფართომასშტაბიან აგრესიას ახორციელებს უკრაინის მიმართულებით. საერთაშორისო საზოგადოება ის უკვე ომად აღიარა. უკრაინას უპრეცედენტო მხარდაჭერა გამოუცხადა მსოფლიო. მეგობარ და მეზობელ ქვეყანას სოლიდარობას უცხადებს ქართველი ხალხი. საქართველოს რეგიონები სხვადასხვა მიმართულებით აქტიურობს. უკრაინელებისადმი მხარდაჭერით გამოირჩევა გურია. ოზურგეთში პერმანენტული აქციები იმართება მოძიმე ერის მხარდასაჭერად. ასევე გურულები რუსული პროპაგანდის მომძლავრებას აპროტესტებენ საქართველოში და ადგილებზე. საპროტესტო მუხტს უერთდებიან რიგითი მოქალაქეები, სამოქალაქო სექტორისა და ასევე სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები. გურიაში ყველა ერთხმად თანხდება იმაზე, რომ უკრაინის ფრონტის ხაზი საქართველოზეც გადის და ოკუპანტი რუსეთის მეზობელ ქვეყანაში დამარცხება საქართველოს გამარჯვებაცაა. საბერძნეთში დგას ორი ძალა, ერთა სიკეთესა და ბოროტებას შორის. ერთადერთი შემთხვევა ალბათ, როდესაც ყველა თანხდებით იმაზე, თუ რომელი არის დამნაშავე და რომელი მართალი, რომელი სიკეთე და რომელი ბოროტება. რა თქმა უნდა, ჩემთვის ყოველა წარმოუდგენელი იყო ის, თუ 21 საუკუნეში მე ნახავდი ეს სახელმწიფოს, ერთი აგრესორის სახელმწიფოს მიერ ესეთ ღიად ყოველგვარი გამართლებელი საუთის გარეშე თავს დაესხმებოდა მეორე ქვეყანას. რა თქმა უნდა, ეს არის აღმაშფოთებელი და ჩვენც უერთდებით ბუნებრივი ამ საყოველთაო აღშფოთებას, რასაც ეს ომი იწვევს ყველა ნებისმიერი ცივილიზებული ადამიანის და ქვეყნის შეგნებაში. უკრაინა არის დამოუკიდებელი სუვერენული სახელმწიფო, რომელშიც 24 თებერვალს ყველამ ვიხილავთ, რომ რუსეთი როგორც აგრესორი ქვეყანა შეიჭრა. დღეის მდგომარეობით მოცემულობა არის ასეთი: რუსეთი არის შეჭრილი უკრაინის ტერიტორიაზე, ახორციელებს ფაქტიურად დანაშაულებრივ ქმედებებს. ჩვენ ყოველდღიურად გვესმის, რომ იხოცება ამ ეგრეთ წოდებული სამხედრო ოპერაციის შედეგად, ომის შედეგად, რომელსაც აწარმოებს რუსეთი უკრაინის ტერიტორიაზე, მშვიდობიანი მოქალაქეები, ბავშვები, ქალები, ხანდაზმულები, რაც აბსოლუტურად დაუშვებელია, და ეს ხალხი და ის ინფრასტრუქტურა, რომელზეც რუსეთი ახორციელებს იერიშის მიტანას, დაცულია საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართლით.
Rațe, heba, drevande, acția, sa nu rari, ce ni mizani, acșe, grebili, es, acția, zogodat, organizebuli, samo kalako, sa zugadoe, bismier, im gabrazebuli, mokala, ke, bismier, romle, bistui, sa alt infos, ideologia, aris, ola, daușebeli, cem tu, strogor, zigiti, mokala, kistui, ahlat, tkuidak, ide, vimeore, alt info, aris, zala, dobri, vidaj, gupeba, romli, sahali, stak, aușirebuli, adamiani, suprave, bizalian, zime, tarwebtan. Ara Altinfos, ara rusul propagandas, ruseti ocupantia, Altinfos s-a țineagdego acția Lanchhutshi gaimarta. Lanchhutelebi Altinfos mier da puznebuli, conservativuli mozdraobis ofisidan sheiklibnen, tumtsa ozurgetis mzgavsat, ori dghis cin gaxsneli ofisi, akats daqedili dakhvdat. Shekrebilebis tkmit Altinfos tsevrebis mukharis areshiniat, mas tsineagdeg aktsiebi gagrzeldeba. Altinfos ert-ertma tsarmomadgenelma socialur kselshi iaraghis foto dado tsartsarit. Sam kurnalos mumkurnaloto. Dashinebis politikit daiqes da Yerije gadadian. Chuen ki ar gveshinia, chueni ქვეყნისთვის, ღირსებისთვის, უკრაინისთვის ღირს ბრძოლა. Განაცხადეს აქციის მონაწილეებმა. Იმის ფონზე დღეს რაც უკრაინაში ხდება და რაც ჯოჯოხეთია ამწამს უკრაინაში, ამის ფონზე ჩვენ არ მივცემთ უფლებას, რომ რუსეთის ეს აგრესორი თუ ეს ადამიანები, რომლებიც აწარმოებენ ესეთ საშინელ პროპაგანდისტულ რაღაც მოძრაობას წარმოადგენენ და ჩვენს ახალგაზრდებს პირველ რიგში აქედან დავიწყებ, რომ მოუწამონ გონება. აი ამის გამო ზუსტად შევიკრიბეთ აქ და არ დავტოვებთ ესე ვეცდებით ყველანაირი სამართლებრივი ფორმებით, მშვიდობიან საპროტესტო აქციის თუ სხვადასხვა კუთხით, რომ მოვაგვაროთ ეს პრობლემა. Ასეთი ოფისების გახსნა, შემდეგ რაღაც სხვადასხვა აქტივისტების შემოკრება, ფიქრობ, რომ საქართველოსთვის რაღაც კარგი მომასწავლებელი არა. აი უზურგეთში ერთ-ერთი წარმომადგენელმა იარაღი დადო სოციალურ ქსელში და ვინც ავადმყოფია, იმას უმკურნალებთ და ანუ იარაღი იმიტომ დადო, რომ ზოგს გაგიმასპინძლდებით, რა როგორც საჭიროა ისეო და რაღაცნაირად აი დაშინების პოლიტიკით დაიწყეს და როდესაც აი იყო სხვადასხვა პოლიტიკური ორგანიზაციები, რომლებიც კარგად არ შეხვდა საზოგადოება, მაგრამ იქიდან პასუხები კომენტარებში მოდიოდა ძალიან ლაკონური, კარგი, დახვეწილი, შემრიგებლური. ესენი რაღაცა იმას გადმოდიან, იერიში გადმოდიან და მართლა არ გეშინია რა, ვიღაცა Facebook-ზე იარაღს დადებს და რაღაცა შეგვაშინებს საზოგადოებას. ჩვენ ასეთი რაღაცებს არ გეშინია. ხა 21 საუკუნეში შეიძლება ესეთი როგორიც პუტინია, შეიძლება რაღაც გულზე გაკრას, რომ შეგეშინდეს, მაგრამ ჩვენი ქვეყნისთვის ნამდვილად ღირს ცხოვრება გასწირო. ბრძოლა ღირს, ღირსებისთვის ბრძოლა, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ღირსების, ქვეყნის ღირსება. უკრაინელი ხალხი იღუპება, შვილები, პატარა ბავშვები, ჩვილები, ფეხძიმე ქალებს იბომბება და აქ კიდო რაღაც ოფისების გახსნა ცოტა ამაზრზენია, ძალიან ამაზრზენია საქართველოს. საქართველოს პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით თურქეთიდან 30-ზე მეტი დასახელების მედიკამენტის იმპორტირება უკვე განხორციელდა. აღნიშნული მედიკამენტები ჯერჯერობით მხოლოდ საქართველოს დიდ ქალაქებში და რამდენიმე რეგიონშია ხელმისაწვდომი. მოქალაქეები მედიკამენტის სააფთიაქო ქსელში სრულად ჩაშვებამდე საჭიროების შემთხვევაში მათ გამოწერას შეძლებენ. საქართველოს პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით თურქული ფარმაცევტული ბაზარი გაიხსნა და შედეგად 17 იანვრიდან თურქეთიდან 30-ზე მეტი დასახელების მედიკამენტის იმპორტირება განხორციელდება. მათი ფასიკი 60%-დან 4%-ამდეა შემცირებული. რამდენად არიან ინფორმირებული ოზურგეთელი მოქალაქეები აღნიშნულთან დაკავშირებით, გამოკითხვით ირკვევა, რომ ინფორმაცია მათთვის ცნობილია და სიახლეს დადებითად აფასებენ. Თუმცა მედიკამენტების შეძენას ადგილზე ვერ ახერხებენ. ამ დროისთვის თით ქალაქებში და რამდენიმე რეგიონში ხელმისაწვდომი. ტელევიზიით ვიცოდით, ძალიან კმაყოფილი ვარ, მაგრამ ჯერჯერობით ჩემ სწამლებზე არა ეს ფასები ასახული. პირიქით მომატებულია ფასები. არა, მე რასაც ვყიდულობდი, იმაზე არ არის ჯერ ასახული. ინფორმირებული ვიყავი და რა ვიცი, კარგია თუ კი იქნება. ხარისხაც გააჩნია. ახლა მე უფრო სხვა წამლებს ვყიდულობ გულის და რომელიც უფრო ძვირიანია და რაღაცა. და ამიტომ თუ ნაკლეფასიანი იქნება ის, რა თქმა უნდა, კარგი იქნება. თუ არა და არა, ჯერ არა, ახლა პირველად
Ivala, la tine, Ristugan, mi-a dat un să fie dulop, ce am asta. Ara, e pe ba, mai tara, ca și măsuri, mai zamne. E bine, e tara, ara, am. Informile bule, aha, oar televizor, ca să da mai. Ii nu mă apia și ce-l spune ca vidar, mi-a chit hada, m-a chit hada, m-a chit hada, n-a ira, tara. Poda, mi-a mă ohevar, zanu, mi-a tuki, da, mi-a sihne, barume. Ia pași, da, ragasa. Haz, guvol de bazan, ca ce urebi, spune, ghigua, ghigua. Ola fedi zuria. Acla vei crede, am ales șapis, mă mă devolu. Ani se o tot așa că televizor scuta, amit că vigerom ce mă suli cu unda da. Ara, arga da mi-mă trebuie. Ara, arga da mi-mă trebuie. Ardam girbebia. Ne om ce deva este ce era și mă suli. Aho, ara liu, drum vigi trea rau. Am gândit, am vrut, ara are să hapi, aici, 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 ar ce măsuri? Informele boli vart mare a radio, ce măsuri o zurgă, ce tot rezultă at magistrului, ce am văzut eu, mic nevoie de domet. Magre mare a radio, o zurgă. A farma de goșivit, avia semitron, ma kik nebao. Mi e din magre mare, po ce mă gargo? E mi se șacri sa mare, mi-o da ia novia. Dar are ce mă zurgă, trebuie boli a se. Ar vicit o cerge robit, o bișe mă bau, ce mă gargo. Dar are ce se zalian, argia rom. Farmaceutului compania Parmadepos Kselis Khemzghvanelma Ketik Ozmanashulma ჩვენთან სატელეფონო საუბრისას განაცხადა რომ მედიკამენტების რაოდენობის ზრდა ასევე სააფთიაქო ქსელების დამატება ეტაპობრივად მოხდება თუმცა როგორც თავად ამბობს იქ სადაც თურქული წარმოების მედიკამენტი არ არის გაყიდვაში მოქალაქეებს შეუძლიათ მოთხოვნა დააფიქსირონ და მედიკამენტების გამოთხოვას ადგილზე შეძლებენ ქსელში უკვე იყიდება 32 დასახელების მედიკამენტი რომელიც არის იმპორტირებული თურქეთიდან ამ ეტაპზე გამომდინარე იქიდან რომ რეგულაციები სულ მცირე ხანია ასე ვთქვა შევიდა ძალაში როდესაც ჩვენ მიმართებს ვთქვათ ჩვენს პარტნიორებს თურქეთში მათ სულაც ვერ შეძლეს ჩვენი შეკვეთების მოთხოვნის გაკმაყოფილება ამიტომ ამ ეტაპზე 10 აფთიაქშია ჯერჯერობით წარმოდგენილი ეს მედიკამენტები ჩვენ ძალიან აქტიურად ვმუშაობთ იმაზე რომ რაც შეიძლება მოკლე ხანებში სულად მოვიცათ ქსელი და გარდა ამისა რაც შეიძლება მოკლე ხანებში შევძლოთ რომ ვთქვათ ეს ასორტიმენტიც გაფართოვდეს და ვთქვათ 32 თუ არის წეს კიდევ უფრო დიდ რაოდენობაზე გავიდეთ ეს არის ძალიან პრიორიტეტული და ვცდილობთ რომ ვთქვათ აი სულ რამდენიმე კვირაში უახლოეს კვირაში ეს იყოს ხელმისაწვდომი თუმცა დღესდღეობით ვთქვათ რეგიონებში თუ შეიძლებათ კონკრეტული მედიკამენტი პაციენტებს ისინი ერთჯერადაც მოითხოვენ ამას და შესაძლებელია ტრანსპორტირება მოხდეს კონკრეტულად კონკრეტული პაციენტისთვის და თქვა გავაგზავნოთ ამ რეგიონში ეს მედიკამენტი ოზურგეთში ბოლო 24 საათში 278 ტესტირებული პირიდან COVID-19 34 ადამიანს დაუდასტურდა. რაც შეეხება მთლიან სურათს, სულ ოზურგეთში კორონავირუსის 21034 შემთხვევა გამოვლენილი. აქტიურ პაციენტად რჩება 921 ადამიანი. გამოჯანმრთელდა 20017. გარდაიცვალა 96. ახლა ჩვენს ეთერში სტუდია ვაშინგტონის დროა. მოგესალმებით, ეს სტუდია ვაშინგტონია ამერიკის ხმისა და რეგიონულმა უწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. ვაშინგტონიდან ახალ ამბებს საბა გუჯაბიძე გაგაცნობთ. Ucrainași care devertii americani jurnaliști dau cu informația să amisese că Fox News i-a avut să arhismer gaut să lebul informația și n-ați cumia. Rompier Zajemski, Kiev tână clos măcles mașirat să mancanas, să dați simt pe voda tetzli gauchnes. Ucrainul îi medii informații trusi să amchedru abismer gaxnili tetzli ședegat. Dau cu pas Zajemski este nertat copi ucrainali jurnaliști Alexandra Kushinova. Zajemski ucrainași rusați simt intervenția jurnalist Benjamin Holtan nertat așu câbda. Holiday jura da sava dăm opășia gada panili. Ucrainul îi medii informații itmas ramdeni me operația ceautar da da რო გახდა ფეხის ნაწილის ამპუტაცია. ის იყო ლეგენდა ჩვენი არქისტვის წლების განმავლობაში მუშაობდა ჩვენთვის და აშუქებდა სირიისა და ერაყის ამბებს. ის იყო კარგი პროფესიონალი და მეგობარი, უსამძიმრად მის მეუღლეს, მიშელს და მის ოჯახს. ის მხოლოდ 45 წლის იყო და ჩვენ უკვე გვენატრება. თქვა ტელეწამყვანომაში, როცა კოლეგის დაღუპვის შესახებ პირდაპირ ეთერში ინფორმაცია წაიკითხა. ამ კვირაში კიევის მახლობლად ირპინის დასახლებაში კიდევ ერთი ჟურნალისტი დაიღუპა. ბრენტ რენო, რომელიც გამოცემა Times-ისთვის მუშაობდა, მანქანაში ჩაცხრილეს. მასთან ერთად იმყოფებოდა კიდევ ერთი ჟურნალისტი, რომელიც შემთხვევის დროს შავდა ის საავადმყოფოშია გადაყვანილი.
hope that everything will be okay. We were, we crossed one, the first bridge in Irpin. We're going to film. როცა ირპინისკენ პირველი ხიდი გადაკვეთეთ, გზა გავაგრძელეთ, რათა გადაგვეღო ადამიანები, რომლებიც ქალაქს ტოვებდნენ. ამ დროს ერთ-ერთმა ადამიანმა შემოგთავაზა მანქანით წაგიყვანთ შემდეგ ხიდამდეო. ამის შემდეგ ჩვენ გავიარეთ შემოწმება, რა დროსაც დაგვიწყეს სროლა. მე და ჩემი მეგობარი რენო დაგჭრეს. შემდეგ აღარ ვიცი რა მოხდა. Irpinshi, sadats amerikeli jurnalisti daiqupa am dronde rtuli vitareba, khalaki svadasva tipis iaragidan rusuli jaris mkhridani bombeba. Kievma regionshi mushaoba jurnalistebs usaptqoebidan gaomdinare augrzala. Irpinisa da Buchas rayonebshi rus da ukrainel samkhedroebs shori shetakeobi grzaldeba. Kievis chordiloetit ukraineli samkhedroebi pozitsieebs amagreben, rata dedakhalakis datsva ukachezlon. Სროლები გრძელდება, რუსებს ურთ რომ დაგვაშინონ და ჩვენ მშვიდად არ ვიყოთ. ეს ჩვეულებრივი ამბავია. როდესაც ისინი გუბომბავენ, მიწაზე ვწვევით. Შემდეგ ვდგებით და ვაგრძელებთ ბრძოლას. ყველაფერი ისეა როგორც ომში. Kievis მიმდებარე ტერიტორია ბოლო დღეების განმავლობაში იბომბება, მათ შორის საცხოვრებელი სახლებიც, რის გამოც მზარდია დაშავებულთა და დაღუპულთა რაოდენობაც. Сидим ხალხს მოაქვს საჭმელი, ჩვენ აქ ვართ, ვინც გადის, საჭმელი მოაქვს. Irpinshi არ მუშაობს ინტერნეტი, არც ტელეფონები, შეწყვეტილია წყლის, ბუნებრივი აირისა და ელექტროენერგიის მიწოდებაც. Irpinidan ადამიანებს ევაკუაცია აფეთქებული ხიდის გავლით უწევთ, რაც პროცესს კიდევ უფრო ართულებს. Მოსახლეობის ნაწილი კი სახლის დატოვებას არ გეგმავს, ისინი ამბობენ, რომ წასასვლელი არ სადაგვთ. Короче, война. Ეს არის ომი, უბრალოდ ომი. ჩვენს корпуს ракета ესროლეს, გვერდით ორი სახლი სრულიად დაინგრა. უბრალოდ საშინელება ხდება, ძალიან დიდი საშინელება. Имат ვინც ჩვენ გბომბავს, ვუსურვებ იგივე განიცადონ, რაც ჩვენ. Эти люди, что нас бомбят, пусть их тоже вот так. Это как... Спасибо. My parents still in Irpin. Unfortunately, I'm trying to სამწუხაროდ ჩემი მშობლები ჯერ კიდევ ირპინში არიან. მათ გამოყვანას უკვე 6 დღეა ვცდილობ და ვერ ვუკავშირდები. მოხალისეებს და სხვადასხვა სამსახურებს ვუკავშირდები, მაგრამ მათაც ვერ მიაგნეს. მათი გამოყვანა ახლა ძალიან რთული ამოცანაა. რეგიონიდან უკრაინაში დასახლდა. გაერთიანებული არაბის ორგანიზაციის მონაცემებით, მას შემდეგ რაც რუსეთმა უკრაინაში შეჭრა განაახლა ქვეყანა, 3 მილიონამდე ადამიანმა დატოვა. აქტიურობს ყველა სამსახური, განსაკუთრებით სკოლები და ახალგაზრდები. დღეისათვის სულეს იყო თქვენ უყურებდით სტუდია ვაშინგტონის ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროექტს. ჩვენი გადაცემების ხილვა ყოველ სამუშაო დღეს რეგიონულ მაუწყებელთა პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ. თვალიადონეთ ახალ ამბებს ჩვენს ვებგვერდზე www.amerikisma.com, ასევე წვეთ ჩვენს Facebook, Instagram და Twitter-ის ოფიციალურ გვერდებს. მადლობა რომ გუყურებთ. დროებით. ეს გახლდათ ჩემ ხელს არსებული ბოლო ინფორმაცია. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. Კარგად ბრძანდებოდეთ.